ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკის ორნიშნა ზრდაო, ნუ ამას ვერ გეტყვით, მაგრამ კრიმინალის ზრდაც რომ ორნიშნა, ეს ნამდვილად ვიცი. ამ პრობლემურ საკითხზე ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ სასაუბროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი, გთხოვთ მივესალმოთ, ბატონი სიმონ ჭომბურიძე, გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო სიმონ. ძალიან დიდი მადლობა. რაღაც გახარებული ჩანხართ და ხო. ჩვენც რო გაგვიზიაროთ რა ხდება? ვიცე-პოლკოვნიკი ვიყავი. ჩემო ნიკოლოზა, სულ ახლა-ახლა გავხდი პოლკოვნიკი და მართლა, გილოცავ. ალბათ რაიმე მძიმე დანაშაული გახსენთ რაღაც სერიოზული და არა, ეს 20-ეული რო წავიდა ამერიკაში, პოლიციის 20-ეული ვარსკვლავები გამოთავისუფლდა და კი ბატონო, აი ეს თემაც თქვენ თვითონ შეეხება, მეც მინდოდა მეკითხა, ამხელა რაიონის პოლიციის უფროსი რო წავიდა მაგალითად ამერიკაში. ეს როგორ გამოგეპარათ ახლა თქვენ? არა, კაცო. ჩვენ კი არ გამოგვეპარა კაცო. სპეციალურად ბრძანებით წავიდა სპეციალურად კაცო. რატო? აბა, ამდენი პოლიცია რო წავიდა იქ კაცო. იქ არ უნდათ პოლიციის უფროსი ერთი? აი, გასაგებია. კარგი, მინდა დავიწყო იქიდან, რომ პოლიციელობა არის ურთულესი პროფესია, ზოგადად არის დაკავშირებული ძალიან დიდ რისკთან, ამნაშავეებთან, ბრძოლა, დამღლელი, შრომატევადი, რისკიანი და აი ანაზღაური ხელფასით მაინც თუ არიან უზრუნველყოფილი და შესაბამისი თუ გაქვთ ხელფასი. კი, ნამდვილად. ვერაფერს ვერ ვიტყვი. ასე როგორ გითხრა ხა, ასე 7-8 წელი მაგალითად, ხო? კარგად რომ იმუშაო, ცოტა ეკონომიურად იცხოვრო, დაზოგო, ნუ ხა იმდენს მაინც მოაგროვებ, რომ ქვეყნიდან მოხიო. და მე უკვე შენზეა. კი ბატონო. აი, კრიმინალის სწრაფ ზრდაზე მინდა კარგი რა ნიკა, ეს ყბადაღებული თემა კიდე რა, ნუ არ შეიძლება ამ რეალობის გაზვიადება. რას ეძახი ხა შენ კრიმინალს? ნასვამაკაცმა რომ მეორეს შემოულაწუნოს მეორე ნასვამს, ხა ეს არის კრიმინალი, ხა ქორწილში არ გიჭყუია და იქთან ხარის მაყარი არ გაგიფენია წეხოს დავიჯერო? არა. რა ქორწილში არ გიჭყუბია? არ ვიჭყუბი, რატო უნდა ვიჭყუბო ქორწილში? რატო უნდა იჭყუბოს ქორწილში? აბა რას აკეთებ ქორწილში? კეიფო? აი რა. ისეთ რაღაცას მიიტყვი. აი, მაგალითად კიდე ერთი მწვავე თემა, ნარკოტიკებთან ბრძოლასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. კი ბატონო. საკმაოდ დაუნდობელი ბრძოლა გვაქვს გამოცხადებული. კი, სასტიკი ბრძოლა გვაქვს გამოცხადებული. ხა გულში მაგალითად ჩემ მოადგილე. ხო? ისე ებძოდა ამ ნარკოტიკს, რომ რაღაც ცოტა შემეშინა კიდეც, იცი? ისიც კი ვიფიქრე, რომ მეთქი, ბიჭო, რაღაცა მეოთხარია შხაპის ქვეშ შეგაყო, რაღაცა კისერზე ცივწყარს დაგასხავ. არაო, ჯემალიჩო, მეო ჩემით უნდა გაუმკლავდეო და სხვათა შორის 3 საათი ებძოლა, მაგრამ მაინც გაუმკლავდა. ეცახარ გადაჭრილი. კი, საკმაოდ პრინციპული მოადგილე მყავს. აი, მართლა ნამდვილი პოლიციელი, რასაც ქვია, რომ ნამდვილი. ასე რომ შენ არ შეგეშინდეს ამ კრიმინალის ბოლო-ბოლო იარაღი აღარ არა მაგაცო. აჰა. ხო, თქვენ კი გასაგებია. ვინ მომეკარება? ვინ? თქვენ გასაგებია, მაგრამ ვისაც არა იარაღი მარაკნას. რა პრობლემაა? მითხარ და ჩაუდებთ კაცო. რა პრობლემაა? ან ადგინა საერთოდ იარაღი. ქვეყანაში დანაშაული არ ხდება და იარაღი რა. კარგით ახლა რა ბატონო სიმონა, კარგით ახლა ჩავხედოთ რეალობას და სიმართლეს თვალებში. აგერ მაგალითად რამდენიმე დღის უკან ქუთაისში ბანკში შევარდა ვიღაც ტერორისტი და კი რაღაც სიცილით დახოცა ხალხი, იქეთ მამაო გაძარცვეს. რა ვიცი. ეს ხუილია? არა, მართალია. აი ეს მართლა ძალიან სამარცხვინო და საზარელი ცოდვა ჩაიდინა ადამიანმა, ეხლა სასულიერო პირი გაძარცვა ფაქტიურად. ხო, ისე წაიღეს რამე მნიშვნელოვანი. არა, საბედნიეროდ არაფერი, ისეთი ახლა მნიშვნელოვანი არაფერი. სადღაც 200-250-მდე კარატის ბრილიანტის სიწმინდეები იყო და დაახლოებით 1 კილოგრამი ნაკურთხი ბაჯაღლო და პირადი მადლი რაღაცა $25,000. არაფერი, მნიშვნელოვანი არაფერი. ისეთი არაფერი. ისე ჩემი საქმე არა, მაგრამ მამაოს ოჯახში საიდან ამხელა განძი. იცი რა არის? მრევლი ჯიუტია ნიკა. მრევლი ჯიუტია. მრევლმა თუ მოიდომა რომ გადაწყვიტა რომ უნდა შემოგწიროს, იქ შენ ვერ გაუზალიანდები, გამიგე? აზრია. კი ბატონო, კი, პრინციპი. ყველაფერზე გაქვს პასუხი და მომზადებული ხართ. აი მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე საჭიროა და მოსმენებზე რა სიტყვით მაგალითად ასე საქმის საკუთარ მოქალაქეებს რომ უსმენენ ასე. სხვათა შორის მოსმენები არის საუკეთესო
პრევენციის საშუალება. გამიგე კრიმინალის. თავი უნდა დავიცვათ ჩვენ კრიმინალ. ახ მე შენ ერთ რაღაცას მოგასმენით? ნახე ხა შენ? მოусმინე? აი, ასეთ ქვეყანა, აი ეს არის, ასეთ. რას უნდა მოусმინო? ასეთი რაღაცები ხდება აქ. აქ რას უნდა მოусმინო? ჩვილი ბავშვის ლუღლუღის ხმა ისმის რაღაც. ხო, კი ბატონო, ეს არის სწორედ პრევენცია შენგენაცვალე ნიკოლოზ. თავიდანვე უნდა მოусმინო, გამიგე? ეს ეხ არის ჩვილი თორე რო გაიზრდება, გახდება ჩვეულებრივი კრიმინალი. ყველა კრიმინალი ოდესღაც ასეთი კრიმინალი იყო. მართლა, ხო? დიახაც, წავედი ახლა მე ჩიტოვიჩი. წავალ ნენელა გაუყევი თათბირი მაქვს მე და არ მინდა დამაგვიანდეს. ესე იგი, შენ ჩაწერას რომ მოჩები არ დაგავიწყდეს ახლა, ხო? იქ სამშობიაროში მისასვლელი ხარ, შეიძლება კაცი ცოლი მშობიარობს. ის შამპანური რო დაიტრაბახე, ჩემზე იყოსო, ნუ მიბლაყუნდები ხელსარიელი ახლა იქ. ხო და დალევით აქვს, ნუ მოიკავ თავს, მაგრამ ისევში რას დალევში, ვერ დალევ. შეიძლება ჩამოდის 6-ის ნახევარზე სვერდლოვსკიდან. იმას უნდა დახვდე. ვერ იზავ. და შენ საიდან იცი? უთხარით ვიღაცა დაელაპარაკე. აბას აუხსეთ ვიღაცა. თქვენ ჩემტელებოსაც ხო არ უსმენ ჩემ. არა, შენგენაც. არა, როგორ გეკადრება ბუზღო, აქ ცხენია. რა მითხარი? ბუზღუს მეზახი შემიცოლდა თქვენ რას ამბობ კაცო? რა საყვარელი სახელი არ ვიცოდი ბუზღუ კაია მომწონს კარგად ბუზღუ აბა შენიცი წარმატებული დიდი მადლობა რომ ასე დამაიმედეთ შეგენაჩ ბატონი სიმონ ჯოგორიძე